Ვიწყებთ მიმოხილვას. Ან ჩამომივიდა ტელეფონი. ლეკო. Иду ай амаше. Мохва. Европული გადამყვანი. Леко скути. Петри кутия. Ძირითადად ეს არის და ახლა გავხსნით ჩვენ და ნახოთ რა ხდება. აჰა, ანუ მოყვა კაბელი USB Type-C. Ასევე. Თუ კარგათა ჩანს, არ ვიცი. ცუდი დავაფიქსირებ. სწრაფი სადენი. რაც მთავარია. Და თვითონ ტელეფონი. Ძალიან ლამაზია ეს გვერდზე რკინა ამთლიანად. კლავიშები არ ზანზარებს, ან ყარყარებს. შვენივრად არის დიზაინი გაკეთებული. უკან აი ეს უკან მთლიანად ალუმინია, ზევით ქვევით პლასტმასებში, რომ მიღება ჰქონდეს Wi-Fi-საც და Bluetooth-საც. იდეალური. აქვს სენსორული დიდი სანაბეჭდი. აქ უკანა კამერა აქვს 21 მეგაპიქსელი და წინა კამერა აქვს 13 მეგაპიქსელი. თვითონ ტელეფონი. ამას ცოტა ხანში დაუბრუნდეთ. აქ რა გვაქვს კიდე? ეს არის სკრეპი სიმბარათებისთვის, სლოტის გამოსახსნელად და საბუთები, საგარანტიო პასპორტი. И батон. А шлин парис. Тайпси. Наушникების ჯეკი. Გადამყვანი. И батон. Ак ერთი გაურკვევლობა მაქვს ის, რომ ტელეფონს აქვს ჯეკი. Курсасменისთვის ეთქობა ეს უბრალოდ запасია თუ ანუ მამაგას მე გავარკვევთ. Титом телефонის ეკრანის რაც შეეხება ესეთი ლამაზი დიზაინია. სტანდარტული იკონები მოყვება. Play Store-ი, რა თქმა უნდა, ბრენდია. ანუ ზედმეტი არაფერი არ აქვს, რაც თქვათ, შეიძლება ითქვას თავისი სტანდარტული. არ არის შიგნით ვიბერი რაღაცები, ანუ კონკრეტულად არის ზედმეტი რაღაცა ჩინური, ვთქვათ, გასტრომული დაყენებული არ არის. ჩვენების ხარისხი უყურეთ. ეკრანი არსად არ იცვლის ფორს და ფერს. ეკრანი არის იდეალური. ანუ აი თვითონ გადანათება, ლაქები, ზედმეტი რაღაცები არსად არ აქვს, აი როგორც არ უნდა დაიჭირო. Сусь его. Димонова.